Sasot წარკვეთილებაში ჩავარდნაზე ისაუბრეთ, შფოთვაზე და დეპრესიაზე, პირველი შეკითხვა ასეთი. Ну, მე ერთ რაღაცას ვკითხულობდი სასო წარკვეთილებაზე და მინდა რომ ამ ადამიანსაც გაუზიარო, ჩემთვის ნუგეში იყო და იქნებ მისთვისაც ნუგეში აღმოჩნდეს. Აი მაგალითად, სასო წარკვეთილება რა არის? იმედის დაკარგვა, უიმედობა, ხო? Так. Თუ დაუშვა ჩვენი სასო წარკვეთილება გამომდინარეობს ჩვენი ცოდვებიდან. Აი მე ცოდვა მამძიმებს რაღაცა მიჭირს. Машин, ай, нахეთ რას გეუბნება წმინდა ისააკ ასური. გახსოვდეს, რომ ქრისტე მოკვდა ცოდვილთათვის და არა მართალთათვის. Ანუ შენ ნუგეშინია. Შენ თუ ცოდვები გამძიმებს და ხვდები ამას, ნუგეშინია ქრისტე შენთვის მოკვდა, შენთვის მოვიდა ღმერთი ადამიანად. შენთვის ჯვარს ეცვა და ნუგეშინია. Შენ რადგან ამას გძნობ. პირიქით, მას უნდა ეშინოდეს, ვინც ფიქრობს, რომ მე უკვე ისეთი ვარ, რომ ცოდვა აღარა მაქვს და რა კარგად ვცხოვრობ. აი, რა კარგი ქრისტიანი ვარ. ასეც უფრო უნდა ეშინოდეს. გახსოვთ, როდესაც მოუწოდა მათე მახარებელს, რომელიც მანამდე იყო მეზვერე, მებაჟე და მათემ დიდი ხინი გადაიხადა თავისი მეგობრები ეს მეზვერეები დაპატიჟა და ფარისევლები განიკითხავენ, რომ როგორ ცოდვილებთან მოდისო უფალი მაცხოვარიო და უფალი ეუბნება, რომ კურნალიო, ჯანმრთელებს კი არაოს, ნეულებს ჭირდებათ. მე მოვედიო არა მართალთათვისო, არამედ ცოდვილთათვისო. Ანუ არა თქვენთვისო, ვინც საკუთარ თავის მართლად მიიჩნევთო, არამედ მათთვის, ვინც წუხს თავის ცოდვებზე. Და ჩვენ თუ წუხვართ ჩვენ ცოდვებზე, როგორი დიდიც არ უნდა იყოს, უფალი გეუბნება, რომ ნუგეშინია, შენთვის მოვედი. აი ერთ-ერთი ესეთი მახსოვს პატერიკიდან არის, რომ ყოველ წმინდა ღვთისმშობელსო ეუბნებიან, რომ აიო ამ და ამ მონასტერშიო ბერებიო, ასე და ასე ცხოვრობენ, ასე ცუდად ღორები ცხოვრობენ, მოკლედ და ყოველ წმინდა ღვთისმშობელმა უთხრა, რომ ეგენი შეიძლება ღორები ცხოვრობენ, მაგრამ ეგენი ჩემი ღორები არიან. ანუ შეიძლება ცუდად ცხოვრობენ, მაგრამ ჩემები არიან. ესმის აი რა ის არის, რომ ნუგეშინია, თუ ცოდვები გაქვს, აი წმინდა პეტრე დამასკელი რას ამბობს? თუ გძნობ, რომ შენი ცოდვებიო ზღვის ქვიშასავით გამრავლდაო, ესე იგი შენი ცოდვე რომ სწორად მიდიხარ ღვთისკენ მიმავალ გზაზე. აი თუ გძნობ ამას, რომ შენი ცოდვები ამდენია და შენ თავში ამდაცემულობას გძნობ. მაგრამ ეხლა რაც შეეხება ხორციელ ჭირსა და განსაცდელს, აი რაღაც განსაცდელები რომ მოდის ჩვენ თავზე, ძალიან ესეთი ერთ-ერთი ქადაგებიდან არის ამონარიდი. პრაქტიკულ რჩევას გვაძლევს წმინდა ეგნატე ბრიანჩანინო. ეს დიდი მღვდელმთავარია ჩვენ ბოლო დროის, ძალიან დიდი წმინდანია და რაღაც აი პრაქტიკულ რჩევას გვაძლევს, ასე გააკეთეთო აი ამ განსაცდელების ჟამში. გიგზავნით სულიერ რეცეპტს და გირჩევთ მოცემული წამალი მიიღოთ დღეში რამდენჯერმე. განსაკუთრებით გაძლიერებული სულიერი და ხორციელი ტანჯვის წუთებში. წამლის გამოყენებისას ამ უბრალო მკურნალობის დაფარული ძალა და მაკურნებელი თვისება სწრაფად გამოჩნდება. როგორც წმინდა ივანე კიბისამღვწერელი გვირჩევს, განმარტოებისას აუჩქარებლად საკუთარი თავის გასაგონად გონებაში წარმოთქვით შემდეგი სიტყვები: დიდება შენ და ღმერთო ჩემო, მოვლენილი მწუხარებისათვის. ამას ჩემი ცხოვრებით ვიმსახურებ, მომიხსენე მე სასუფეველსა შენს. ლოცვა უაღრესად აუჩქარებლად უნდა წარმოითქვას. ერთხელ წარმოთქმის შემდეგ მცირე ხნით შეისვენეთ, შემდეგ ისევ წარმოთქვი და ისევ შეისვენეთ. ამგვარად ლოცვა განაგრძეთ 5 ან 10 წუთის განმავლობაში. ვიდრე არ იგრძნობთ, რომ სული დაგიმშვიდდათ და დაგიწნარდათ. ამის მიზეზი ნათელია: თვის წყალობა და ძალა მის დიდებაშია და არა მჭრეტელო ჭერმეტყველებასა და მრავალ სიტყვაობაში. დიდება და მადლიერება კი ჩვენი უმთავრესი საქმეა. ის ღმერთმა გვიბოძა და სრულიადაც არ არის ადამიანური გამონაგონი. მოციქული ღვთის სახელით მოგვიწოდებს ამ საქმისკენ. ანუ აქ საუბარი რაზეა, რომ როგორც არ უნდა გიჭირდეს, აი ცუდად ხარ, გინდა რომ დაიწუწუნო, თქვა რომ რა დღეში ვარ, აღარ შემიძლია, დავიღალე,
მაგრამ აი ხო გინდა რომ ეს თქვა, მაგრამ მაინც თქვი რომ დიდება შენ და უფალო. მე ღირსი ვარ იმ ყველაფრის, აი როგორც ახლა მე ჩემის წყვეთ ვამბობ, როგორც აკეწერა, ახეთ დიდება შენ და ღმერთო ჩემო. მოვლენილი მწუხარებისათვის. Amas ჩემი ცხოვრებით ვიმსახურებ. მომიხსენე მე სასუფეველსა შენს. Თან აქ ახლა მოკლედ იყო ეს ამონარიდი. ეუბნება რომ ისე დაჯექითო, ან სულაც დაწექიო. Ისე რომ აი სხეული დაძაბული არ იყოს ამ დროს, აი მოსვენებული რო იყო ყველანაირად და ამ დროს წარმოთქვიო ეს ლოცვა. Ანუ ეს არის პრაქტიკული რჩევა, რაც ჩვენ შეგვიძლია ამ დროს გავითვალისწინოთ და შედეგს ის ადამიანი ნახავს, ვინც ამას გააკეთებს. Ვინც არ გააკეთებს, ის რა თქმა უნდა ვერ ნახავს.